მოგესალმებით შემოკარგებო თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. გთავაზობთ დღის პროგნოზს, ცოტა დავაგვიანეთ, 11 საათი ხდება უკვე. მაგრამ წინ მთელი დღე გვაქვს, ნახოთ აბა როგორი პროგნოზი აქვს ტარო ლენორმანის ორაკულს თქვენთვის სამშაბათი დღისთვის. სამშაბათ დღეს რასაც გეკმავდით. აბა ვნახოთ, როგორ მოხდება, როგორ წარიმართება ეს პროცესები. ნახოთ აბა, ეს დაგეგმილი სიტუაციები, დაგეგმილი დიალოგები, რომელსაც დღეს თქვენ ელოდებით. აბა ვნახოთ, როგორი პასუხი აქვს ლენორმანს თქვენთვის. სამშაბათი დღე თქვენთვის, დღევანდელი დღე. როდის გიხდით, რომ გვიან ჩავერთვე, იმიტომ რომ ფაქტიურად 2 საათი დავკარგე. 9 საათზე უნდა ჩამეწერა ვიდეო და ეხლა არის 11 საათი. მაგრამ ნახოთ მთელი დღე კიდევ წინ არის. ნახოთ, რას გთავაზობთ ლენორმანის ორაკული დღევანდელი დღისთვის. ნახოთ აბა. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერეთ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩით აი ესეთი დღის პროგნოზები, თემატური გაშლები და პირდაპირი ჩართვები. დღევანდელი დღის პროგნოზი. ნახოთ აბა, დღევანდელი დღის. მთელი დღე წინ არის. ჯერ კიდევ ნახოთ აბა. ზოგადად როგორ ხედავს? აი ნახეთ, წარმატებული დღეა დღევანდელი დღე თქვენ ცხოვრებაში. მოდით აბა ნახოთ, როგორ გამოიყურება თქვენი პირადი საკითხები, თქვენი პირადი ცხოვრების საკითხები დღევანდელი დღის გადასახედიდან. აი რასაც ელოდებით დღევანდელ დღეს? შეხვედრა იქნება, დიალოგი იქნება, საქმის გარჩევა იქნება, ურთიერთობის დაპაუზება თუ გაგრძელება თუ შეწყვეტა? აბა ვნახოთ, როგორი პროგნოზი აქვს თქვენთვის ორაკულს დღევანდელი დღისთვის. აბა ვნახოთ, როგორი პროგნოზი აქვს. რა ინფორმაციას გთავაზობ დღევანდელი დღისთვის? პირადი საკითხები, პირადი ცხოვრება. პიროვნება, რომელიც ნერვებს გიშლით, თავის გზაზე უშვებთ, ჩემოკარგო და თქვენი განთავისუფლება ჩანს. აი ნახეთ, პიროვნება, რომელიც ნერვებს გიშლის, შეიძლება ითქვას ენერგოვამპირია თქვენ ცხოვრებაში ეს პიროვნება. და ამის მერე თქვენი განთავისუფლება ხდება. ამ სივრცის, აი ამ პიროვნებისგან და ამ პიროვნებისგან დაცვა თქვენი სამყაროსი, აი თქვენი შინაგანი სულიერი სამყაროსი. კარგით, აბა ვნახოთ, რა გელით ახლა ამის მერე? ეს არის ძალიან ისეთი სწრაფი პასუხი. აბა რა გელით ახლა ამის მერე, ხო? აი თქვა დასრულდა ახლა ეს ურთიერთობა. შეგახსენებთ, რომ ტარო მუშაობს ლატარიის პრინციპით. არ არის აუცილებელი, რომ ეს ინფორმაცია ყველაზე ახდეს და ყველაზე რეზონირდეს. თქვენ თვითონ მიხვდებით, რა სიტუაციაც არის თქვენ ცხოვრებაში, თქვენ პირად საკითხებში და ვისზე შეიძლება რეზონირდეს ეს ინფორმაცია. მოდით აბა შევეკითხოთ, აი ამ ურთიერთობის მერე როგორ განვითარდება თქვენი პირადი ცხოვრება, თქვენი პირადი საკითხები. როგორი იქნება, როგორ გამოიყურება ორაკულის თვალით დანახული თქვენი პირადი ცხოვრება, თქვენი პირადი საკითხები? თქვენ რაღაცა პერიოდი ბედნიერად გრძნობთ თავს, აი თითქოს რაღაც განთავისუფლდით, აი ეს იყო თქვენი საფიქრალი იყო ეს ნამდვილად. მაგრამ ხანდახან აი ნახეთ, მაინც ბოლომდე ვერ თავისუფლდებით. რამდენადაც აი ეს კარმული ენერგეტიკული კავშირები, ხო, მაინც არსებობს
სანამ ბოლომდე ჩაწყდება და ალბათ არც არასოდეს არ ჩაწყდება, ისეთ იმიტომ რომ ორი ადამიანის ურთიერთობა, აი ესეთი ინტიმური ურთიერთობა არის ძალიან მყარი და ძალიან მჭიდრო ენერგეტიკულ დონეზე. შეიძლება თქოს კარმული ძაფებით უკავშირდებიან ადამიანი ქალი და მამაკაცი ერთმანეთს. და მათი დაშორების შემთხვევაში ეს უცბად არ ხდება. შეიძლება ფიზიკურად დაშორდეთ, მაგრამ ენერგეტიკული თვალსაზრისით მაინც არსებობს აი ეს უხილავი ენერგეტიკული რაღაც კავშირები. ტელეპათიურად შეიძლება იგრძნოთ მისი ფიქრები, მისი თქვენს მიმართ წამოსული თქვა აზრები, ასევე ისიც ესე იქნება თქვენს მიმართ თქვენს ფიქრებს იგრძნობს. მოგესმით? ზოგადად აბა ნახოთ ახლა. აა თქვენ თავს დააღწევთ ამ ფიქრებს მშვიდობიანად. კი, თავს დააღწევთ ამ ფიქრებს მშვიდობიანად და იგრძნოთ ჰარმონიას. შეიძლება ახალი სიყვარულიც შემოვიდეს თქვენს ცხოვრებაში. და რაღაცნაირად ვხედავ, რომ სოციალურ სფეროს ჩართულს ამ გრძნობებში არ არის გამორიცხული, რომ საზოგადოებიდან გაიცნოთ ეს პიროვნება ან სოციალური ქსელებიდან. ეს რაც შეეხება თქვენს პირად ურთიერთობას. მოდით ნახოთ აბა სამშობათი დღის კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, თქვენი შემოსავლის წყაროები. როგორ ხედავს აბა ორაკული? როგორ ხედავს თქვენს შემოსავლის წყაროებს, თქვენს კარიერას, თქვენს ბიზნესს? დღევანდელი დღიდან გადასახედიდან ვნახოთ დღეს რა შეიძლება მოხდეს, რა პრობლემა ან რა კარგი ამბავი. ვნახოთ აბა რა შეიძლება, რას უნდა ელოდოთ დღევანდელი დღისგან. აბა მოდით ვნახოთ. დღეს სამშაბათი დღეა. როს კარტი ორაკული სიფრთხილისკენ მოგიწოდებთ, ჩემო კარგო. სიფრთხილისკენ მოგიწოდებთ თქვენს კარიერაში, ბიზნესში და ფინანსებში. დანაკარგს არ ქონდეს ადგილი. პრობლემები მართლაც ჩანს. აჰა. ძალიან ფრთხილად იყავით, ჩემო კარგებო. დღევანდელი დღიდან დღის გადასახედიდან აი აქ ჩანს თქვენთვის არასულფასოვანი, არასრულყოფილი კი არა და ესეთი გამაფრთხილებელი ინფორმაცია ფინანსებთან დაკავშირებით. ადგილი ექნება დანაკარგს, წაგლეჯვას, შეცდომებს, აგრეთვე პარტნიორების მხრიდან ზურგის შექცევას. შეიძლება თქვენი დასახული თქვენი საქმიანობის შეცვლაც კი მოგიძიოთ. რაღაც აი ასეთი ინფორმაცია ამოვიდა. ნახოთ აბა ეს ეხლა ეს ეხედავს და აბა ნახოთ როგორ დააღწევთ თავს აი ამ პრობლემებს. როგორ დააღწევთ თავს ამ პრობლემებს და როგორ ხედავს ახლა მომავალში ლენორმანის ორაკული თქვენს საქმიანობას. ნახოთ აბა როგორ დააღწევთ თავს ამ პრობლემებს ახლა მომავალში. აბა ნახოთ. ამ კოვიდმა ბიზნესის სფერო საერთოდ ყირაზე დააყენა ყველასთან. ისეთი არაპროგნოზირებადი პერიოდია, რომ ვერაფერს ვერ დასახავს ადამიანი გეგმებს. ხო, აქ არის საუბარი თუ როგორ დააღწიოთ თავი და ჩანს რომ აი თქვენ ანეიტრალებთ აი ამ რაღაც წარუმატებლობას, ამ ცოტა ვარდნას თქვენს კარიერაში, თქვენს ბიზნესში და გამონათება ჩანს თქვენს საქმიანობაში. აღწევთ თავს, ჩემო კარგო. აღწევთ თავს თქვა რაღაცა სხვა მიმართულებით წაიყვანთ თქვენს საქმიანობას, რაც მოგიტანთ სიმშვიდეს.
აი ესეთი ყველაფერი კარგად იქნება, არ იღებთ აი ეს კარიერასთან დაკავშირებით. იღვლიანი არკანების კომბინაცია კარიერასთან დაკავშირებით. ვისი კარიერა და ბიზნესიც ახლა ამჯერად ცოტა ვერ არის კარგად და ვერ მიდის კარგად, თქვენ დააღწევთ თავს ჩვენივრად კარგად წარმატებულად ამ ყველაფერს. აბა ვნახოთ ახლა ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა როგორ გამოიყურება, თქვენი ჯანმრთელობა დღევანდელი დღისთვის როგორ გამოიყურება? როგორ ხედავს ორაკული თქვენს ჯანმრთელობას დღევანდელი დღიდან ის გადასახედიდან? აბა ვნახოთ თქვენი ნერვიულობა, თქვენი ფიქრები ჯანმრთელობაზე. მე მგონი დღეს არავინ აღარ არის ჯანმრთელი. იმდენად დასტრესირებული ვართ, იმდენად მოწამლულია ჰაერი, საკვები. შენიერი, ძალიან კარგი. თქვენ თავს აღწევთ, თუ თქვათ რამე პრობლემა გაქვთ ახლა დღეს და ამ დღეებში, თუ თქვათ რამე პრობლემა, მოდის თქვენგან გამოჯანმრთელების ველი, ენერგეტიკული ველი და თქვენ ჩანხართ, აი თქვენი გამოჯანმრთელება ჩანს. გამოჯანმრთელება ჩანს, შემოკარგო. თქვენი სიხარული ჩანს და თქვენი კმაყოფილება მასთან დაკავშირებით. ყველაფერი კარგად იქნება. შეგიძლიათ აი ეს სამი არკანი, ეს სამი იღვლიანი არკანი ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, განსაკუთრებით ვისაც გულის პრობლემები აქვს, მათთვის აი ესეთი სამი იღვლიანი არკანი ამოვიდა. შემდეგ სოციუმთან თქვენი ურთიერთობა, ადამიანების დამოკიდებულება თქვენს მიმართ, ურთიერთგაგება და ასე შემდეგ. ეს ოჯახი იქნება თუ სამსახურია, და ვნახოთ როგორ იქნებიან თქვენთან ურთიერთობაში ადამიანები. აბა ვნახოთ როგორ ურთიერთობაში იქნებიან ადამიანები თქვენთან მიმართებაში. ზოგადად კი უყართ ადამიანებს თქვენს, თქვენი მისამართით ზურგს უკან ლაპარაკი უყართ, მაგრამ ზოგადად კარგად არიან თქვენს მიმართ განწყობილი. აქ ისეთი არაფერი არ არის. ალბათ კარგი ხართ და ნუ საუბრობენ თქვენზე. ყოველ შემთხვევაში კარგად, კარგი მიმართულებით საუბრობენ, ცუდად არა. ეს რაც შეეხება ადამიანების დამოკიდებულება თქვენთან მიმართებაში. და ახლა კონკრეტულად აი ამ სიტუაციის მიმართ, რასაც თქვენ დღეს ელოდებით. ცოტა დავაგვიანე დღეს, 11 საათი უკვე გვიანია თქვათ დღის პროგნოზისთვის, მაგრამ მთელი დღე მაინც წინ არის. ახლა ვისაც დაგეგმილი აქვს თქვათ რაღაცა შეხვედრები, დიალოგები, ვნახოთ მათთვის, ვნახოთ სამშაბათი დღის პროგნოზი. დასახული სიტუაციები, დასახული გეგმები დღევანდელი დღისთვის როგორ წარიმართება? როგორ წარიმართება, როგორ უნდა შეხვდეთ აი ამ პროცესებს? იქნება რაღაცა პრობლემები, რაღაცა მთავრდება და სათქვენოთ თქვენი კეთილდღეობისთვის თავდება, შემოკარგო. თქვენი კეთილდღეობისთვის შეიძლება რაღაც განახლებაც იყოს, იცით? იგივე ურთიერთობის, მე მგონი ეს უფრო ურთიერთობას ეხება, პირად წაიკითხებს. შეიძლება განახლება ხდება ამ ურთიერთობის ან დასრულება, მაგრამ ვფიქრობ, რომ უფრო განახლება, იმიტომ რომ აქ ამოვიდა აი ესეთი ორი არკანი, მამაკაცი და აი ეს თქვენი პარტნიორია სავარაუდოდ. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა ლენორმანისგან დღის პროგნოზი. დალაიქეთ ვიდეო, ჩემო კარგებო,
მადლიერება გამოხატეთ ასეთნაირად, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და სრულიად ტაროს სამყაროს წარმატებისთვის. აქვე შეგახსენებთ, რომ ვისაც სურს პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ WhatsApp-ში ან Viber-ში. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება პერსონალურად ტაროს კარტი. თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ პლისიერად პასუხებს. ამ პასუხებით ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით შეიარაღებული, გაძლიერებული, გაფრთხილებული. აი ესე მუშაობს ტარო ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში და ასე გვეხმარება. კარგით, აღარ გავაგრძელებ მეც, აქვე დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. მშვიდობიანი სამშაბათი დღე გქონოდეთ. ღვთისმფარველობა.